თათია, საიდან გაიგეთ ბრიტანული ცენტრის შესახებ? სოფო, მე გავიგე ჩემი შვილისგან, რომელიც ამ ცენტრში დადიოდა, კმაყოფილი იყო და მირჩია, რომ აქ მოვსულიყავი. და აი რა მოგწონთ ყველაზე მეტად გაკვეთილში, ქალანის მეთოდში, აი რას გამოარჩევდით? ჩემთვის ყველა აქტივობა მნიშვნელოვანია გაკვეთილის პროცესში, იმიტომ რომ მყავს ძალიან კარგი მასწავლებელი, საყვარელი და კიდევ არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი კარნახის შესწორება, ძალიან აზარტულია. თქვენთვის? ჩემთვის ხო, იმიტომ რომ შეცდომებს რო ვასწორებთ, მერე ვადარებ წინა შეცდომებს, ხო, ანუ რამდენად გავაუმჯობესე და ასე შემდეგ და ამ ჩემთვის არის ძალიან ესეთი, ხო. კიდევ რა მოგწონთ? აი ყველაზე მეტად, ნუ ეგ კარნახი გავიგე, აი სწრაფი მეთოდი როა და ძალიან სწრაფად რო სწავლობთ ინგლისურ ენას და ითვისებთ. კი, რა თქმა უნდა, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანია. არის კითხვების დასმა ერთმანეთთან, არის კითხვა, წერა, ანუ ყველა ისეა დაგეგმილი ამ ქალანს, რომ ყველა ხო. და როგორი დაგეგმარებაც აქვს, რომ გრამატიკა ძალიან მარტივად ისწავლება, ანუ სულ მაგალითების მეშვეობით ისწავლება. კი, ნამდვილად ასეა, ანუ გრამატიკა ეს ცალკე არა, ისეთ შეპარვით არის ეს თვითონ საუბარში, რომ ისე ადვილად სწავლობ, რომ ვერც იგებ, ანუ ესე ცალკე გრამატიკა რო რაღაც ისეთი რთული იყოს და რაღაც არ არის და ძალიან კარგი, ესე იგი კმაყოფილი ხართ, ყველაფერი მოგწონთ. მენეჯერები ხო მოგწონთ ჩვენ? ძალიან, გარემოა ძალიან გარემო. კარგით, უღრმესი მადლობა. არა, მადლობა თქვენ, მადლობთ.